Ჯუდობისა განოშებას უხსნით კურიერის ექსკლუზივით. დავით სალარიძის პოლობის საქმის ერთ-ერთი ფიგურანტი მღვდლიშვილია. ჩვენ მოვიპოვეთ ერთ-ერთი ბრალდებულის ჩვენება, სადაც ის პირდაპირ ამბობს, რომ ხორავას ქუჩის ბნელ ფარდულში დავით სალარიძეს ვერცხლისფერ საგანს სწორედ ეს პირი ურტყავდა. ჩვენ ბევრი ვიფიქრეთ, უნდა გაგოშვა თუ არა ეთერში დაკითხვის ჩანაწერი, სადაც ჩხუბში მონაწილე სასულიერო პირის შვილის იდენტიფიცირება ხდება. ამ ფაქტის შესახებ კურიერმა უკვე ორი თვეა იცის, თუმცა რადგან საქმე არასრულ წლოვნებს ეხება, განსაკუთრებული ფრთხილით ვაშუქებთ ამ თემას. მაგრამ იმის გამო, რომ საზოგადოებრივი ინტერესი მაღალი ახლა ისე, როგორც არასდროს, იმის გამო, რომ ამ საქმეს დიდი ვნებათ აღელვა და მრავალათასიანი აქციები მოყვა, იმის გამო, რომ მოსახლეობა საინტერესებს რა ვითარებაში მოკლეს ორი არასრულწლოვანი და იმის გამო, რომ დაკითხული 100 მოწმიდან გამოძიებას რამდენიმეს გარდა არავინ არაფერს არ ეუბნება, ჩვენ გადავწყვეტოთ გიამბობთ უფრო მეტი ამ საქმესთან დაკავშირებით. მაშ ასე, სასამართლო დარბაზში ერთ-ერთი ბრალდებულის და ჩხუბის შუალო მონაწილის დაკითხვიდან ირკვევა, რომ ხორავას ქუჩაზე 1 დეკემბერს ჩხუბის 23 მონაწილიდან ერთ-ერთი დავით მენაბდე იყო, დეკანოს შიო მენაბდის შვილი. დავით მენაბდე დაპირისპირების დროს დაიჭრა, თუმცა ვინ მიაყენა მას ჭრილობა ჩვენს მიერ მოპოვებული საქმის მასალებით არ ირკვევა. მისი დაჭრის ფაქტზე პასუხისგებაში არავინ მიუწიათ. საქმეში არსებობს ერთ-ერთი ბრალდებულის ჩვენება, რომელიც ამბობს, რომ მოკლულ დავით სალარიძეს ხორავას ქუჩის ბნელ ფარდულში ურტყამდა დავით მენაბდე ვერცხლისფერ საგანს. იყო თუ არა ეს დანა? ამ კითხვაზე პასუხი არ არსებობს. ამიტომ ჩვენ გთავაზობთ ჩანაწერს სასამართლო დარბაზიდან. კანდიდატი ასე ნიშნავს, უფრო ძალიან ახლოს რაღაც ეჭირო. და მენაბდის დროს ფერი გააჭია? კი, იმიტომ რომ შედარებით ახლოს მედგა. ის ვერცხლისფერი ნივთი, რომელიც ჩვენ ძალიან მენაბდე რომ უთხანდა, სარაიც ამ ნივთის მეორე მხარე თუ ჩანდა? ანუ ალბათ ტარი დავინახე, მეორე მხარე არ დამინახოს. ესენი როდესაც ეჭიროა უთხამენ სარაიც ამ ნივთებს ფაქტში მენაბდე და კანდიდატია. ამ დროს ერთმანეთთან თუ კომუნიკაცია თუ აქვს ამ პიროვნებს თუ საუბრობენ? არ ვიცი. კალანდია ფარდულში როგორ ხედავ მასალებს? უთხოვს ხელს სარალიძეს. რომ მხარეს უკას? მარცხენა მხარეს. და რა ციხე ხელი იყო ხედავდი კარგად? ნუ არ დამინახო სულად რა იყო. მოძრაობას ხედავდი თუ საიდან იყო გასაკეთება? მოძრაობას ხედავდი. ანუ შიგნით არის შესული კალანდია? კი. მენაბდე სადაა? მენაბდეს კალანდიას მერე მენაბდე შევიდა ფარდულში. მენაბდე რასაკეთებს ხედავ? მენაბდეს მოწყავდა სარალიძეს. რომელ მხარეს? უკან და უძნელ მარჯვნივ. ხედავ ხელში არჩევა? ვერა. და რომ უკან და მარჯვნივ, ანუ შიგნით იყო ხო? კი. კი. ანუ შენ ამბობ რომ უკანდა კალანდია და უკანდა მენაბდე სარალიძეს. კი. პირველი ვიგაიცა პარკაში როცა ხარ მენაბდე თუ მენაბდე თუ შენ არ? მენაბდე. დაახლოებით რა პერიოდი შემდეგ წავიდა მენაბდე? რა პერიოდი გავიდა? ნუ მენაბდე იმავე დროს წავიდა. მე შეგახსენებთ, ეს იყო დაკითხვის ოქმის სასამართლო დარბაზიდან, სადაც ერთ-ერთმა ბრალდებულმა დაასახელა ჩხუბში მონაწილე იმ არასრულწლოვნის ვინაობა, რომელიც მოკლულ დავით სალარიძეს ურტყავდა რაღაც საგანს. ის არ აკონკრეტებს რა საგანზე არის ამ შემთხვევაში საუბარი. ეს არასრულწლოვანი არის დეკანოს შიო მენაბდის შვილი. ახლა მარიამ გაფრინდაშვილი შემოგვერცხება პირდაპირ ეთერში, მან ჩაწერა